საგარეჯოს მუნიციპალიტეტის ნომერ პირველ საჯარო სკოლაში საინფორმაციო შეხვედრა გაიმართა. ღონისძიების ფარგლებში მოსწავლეებმა თემაზე ტყე და დედამიწა პრეზენტაციები წარადგინეს. ამის შემდეგ სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე სიმბოლურად ტუიას 22 ნერგი დარგეს, რომელთაც მოსწავლეები მოუვლია. ღონისძიება დედამიწის დღესთან დაკავშირებით გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ეროვნული სატყეო სააგენტოს ინიციატივით ჩატარდა. დედამიწის დღესთან დაკავშირებით დარგვის აქცია დავგეგმეთ კახეთის რეგიონში, კერძოდ საგარეჯოს მუნიციპალიტეტში, პირველ საჯარო სკოლაში. ბავშვებთან ერთად დავრგეთ წიწვოვანი სახეობის 22 ნერგი. აღსანიშნავია, რომ ეროვნული სატყეო სააგენტო მუდმივად ზრუნავს საზოგადოების შემეცნების ამაღლებაზე. ჩვენი მომავალი თაობის ჩართულობაც ამ კუთხით არის მნიშვნელოვანი. დღეს არის 22 აპრილი, აღვნიშნავთ დედამიწის საერთაშორისო დღეს. მე და ჩემმა მეგობრებმა დავხატეთ ჩვენი თვალით დანახული გარემო და დედამიწა და ყველას მოვალეობა იქნება, რომ გავუფრთხილდეთ ტყეებს და გარემოს. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ბავშვებს ადრეული ასაკიდან ვასწავლოთ გარემოს მოფრთხილება, სასიამოვნო დღე გამოვიდა და ვფიქრობ, ასეთი ინიციატივები ძალიან კარგი იქნებოდა ბავშვებთან ერთად ჩვენს რეგიონში, რომ განვახორციელოთ ხოლმე პერმანენტულად.